Anu snobilero tkuen tskhorobt sastumroshi amjeba. Tkuen sastumroshi, imtoro tkuen is sagsats meda viskhoro, qer ari damtavrebuli remonti, magram tsloba ar vi aro, imtoro najakhi ar anobs. Kho, me megona me megona sakhli kondat da gaqidet ukve tkueni. Tkuenze erti kide erti stereotipi aris, ro ai qualafers qidis. Bendukidze qualafers qidis. Am stereotiptan ra damoqidebuleva. Es asia tu khalkhva moigona. Marcel, I'm not sure how to do the management. I have to go to the progress. Sporti sasakhlis ekhlo me chem informatsii tu igats biznesmeni qopila da interesebuli ro iqidos es sporti sasakhle gadaaketos da ukve ragats sportuli ghonizdiebebi chaataros o es utsnauri katsi qopila rusetshi tkuens sakmianobaze shegekitkhebit ravits ikats ik rasaketebit ikats qiddit ragatseebs ara ik qidulobt ik tsiritad qidul Argi იქნებოდა რომ გაგეყიდათ რაღაცები აი მაგალითად არა ყიდი ყიდი ყიდეს მაგრამ ძიცად ყიდულობთ აი კრემლი რომ გაგეყიდათ მაგალითად და შეიძლება აგერ თქვა თქვა შეიძლება გაზეთში წავიდეთ გაზეთებს ხუთ ქართულს საშიშელება არა ერთმა საკრებულოს წევრმა თქვა რომ თბილგაზიო ისე უნდა რუსებსო აი პუტინიო კრემს გაყიდის და თბილგაზს იყიდისო ეს არის არმოვიდგინე აუ ხო და მე არმოვიდგინე საწყალი როგორ ესე ქვია ასე ხელებს იმტრებს და ვაიმე თბილგაზი და ვაიმე რატო არ გამომდის არ მინდა ეს კრემლი ოღონდ თბილგაზი ოღონდ თბილგაზი მომეცა თუმცა ნუ აი მაშინ ესე შეკითხვას დაგისვამთ აი ეს სტუდია როგორ ფიქრობთ ჩვენი სტუდია გაიყიდება кайფასაც როგორ გონით არ გაიყიდება ნუ პრინციპში თქვენ რა ვიცით თქვენ ხო არ ძალიან გვინდა რაღაც ფასად გაიყიდება რაღაც ფასად ხო ყველაფერი გაიყიდება მაგრამ რამდენი ნაჯახიც ამასინებზე გაიყიდა კლიენტის ყველაფერი კი თქვენ დახმარებით და ჩვენ შემდეგ ესე არ ვენამ რაღაც დამეტარი მანდამაც როლი არ მითამაშე მაგრამ საერთოდ კი გაიყიდა თქვენი სატელევიზიო პერსონაჟის დახმარებით ჩვენ ბიცზე ხო არაბობთ რომელიც ესე იგი ჩვენ მქონდა ა ვიდეო ბიცი არის ანუ ჩვენ ამის შემდეგ ესე იგი ავიყვანეთ ექსპერტი თქვენ ხო არ შეგაწუხებდით მინისტრი კაცი ბზანდებით და ავიყვანეთ ექსპერტი აი ამ გაყიდვების დარგში ძალიან კომპეტენტური ადამიანი და ამ კითხვას მასაც დაუსვამ ახლა თქვენ ის ნებართვით თუ შეიძლება გთხოვთ ექსპერტი რომ შემოვიდეს სტუდიაში Abas gaqidi, abas igis gaqidi, abas es gaqidi. Vaitsa. Es gaqiduli, kha abas. Abas gaqidi khbale. Da ajaqsas gaqidi da. Vaitsa sada vara kha. Televiziyashi. Baqas televiziyasas gaqidi. Ekha gaqidi a studiyas. Ghamis show zalya kai. Ghamis show ke gaqide. Трилоისაც გავყიდი. Так. Эхла ეს ვიდარი ბენდია. ეს ბენდია. Дичо, яфат გავყიდი, яфат. Так. Забоди. Пара, თქვენ არა. ეს სიპატურ ბაბაკაც შემეორეულია. кайფაში გავყიდი, кайფაში. кайფაში გავყიდი. ეს ვიდარი რა საგავს ესა? Аба შევიყიდის. ვიდეკიდე სას დიჩო ჩამოაფასებ ჯართად გავყიდი. სულ ყოველს გავყიდი. დავით.
კონდათ ნანახეს? არა. თქვენზე პაროდია? არა. და რა დამოკიდებულება გქონდათ თქვენ? ზოგი ხო ისეთ ბრაზდება ეს რაღაცა. შეიძლება სათვალეები ქონდა არასწორი. სათვალეები ქონდა არასწორი. შეხოთაშორის თქვა რომ ისაო რა ქვია, სათვალეები მაქვს არასწორიო და იქნება ბატონმა კახა მაჩუქოს სათვალეები. თქვენ და ღამის შოუში ესე იგი ეს ხალხი რომ დაბჯერა მოყარ მომება. ეს წყალი, რა ვიცი, შეგიძლიათ გაყიდოთ და მერე დალიოთ. ჯერ დავით. არა, როგორ გეკეთოთ? არა, ხო წყალია. სანამ ვიყიდდი წყლად მოგყიდეს და მერე კი წყალია ნამდვილად. გადოთ. ღამის შოუში ახლა ყოფილან სტუმრები, რომლებსაც ესე იგი, რა ვიცი. გარდა იმისა, რომ ისინი რაღაც ისტორიებს ყვებიან ჩვენთან, ანუ უხერხველი სავარძელია, სულიკით ვარდები რატომ? გარდა იმისა, რომ რაღაც ისტორიებს ყვებიან, რაღაც არაორდინალურ რაღაცებსაც აკეთებენ. აი მაგალითად მე დაგისახელებთ რამდენიმე მაგალითს, ნუ იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ ნანახი შეიძლება არ ქონდეთ, კი არა? არა მაქვს ნანახი. აი მაგალითად ზურაბჟვანია. ზურაბჟვანია ხომ ყავთ ნანახი? კი. ზურაბჟვანია მოვიდა ჩვენთან ღამის შოუში და ესე იგი მოგვიყვა რაღაც ისტორია და შემდეგ ვიოლინოზე დაუკრა ჩვენთან. ელენე თევდორაძე მოვიდა და ეს დივანი ესე 100-ია ესე. შემდეგ იყო ნოღაიდელი, ზურაბ ნოღაიდელი, რომელმაც შევთავაზეთ, რომ რომელსაც შევთავაზე, რომ აი ხომ არ გეცეკვათ მეთქი ბატონო ზურაბ და მან იუარა რა და ამის სანაცვლოდ მილიონი ლარი გადმოგვირიცხა. არა. ხო და არ იქნებოდა ნოღაიდელი ნამდვილად. ა ნოღაიდელი არ იქნებოდა. მე ამის ლოგიკურ გაგრძელება იმას მივიჩნევდი, რომ თქვენ შემთხვევაში მოგვიდა ასეთი ხმები, რომ ძალიან კარგად ცეკვავსო. აქ არის საცეკვა ადგილი. ხო და, ხო არ ვიცი. გინდა იცეკვეთ კიდე მილიონი ლარი? არა, არა. კარგად იმას შედარებით, ასე ჩემწონასთან შედარებით კარგად ცეკვავ ალბათ. არ ვიცი, ეს არ ვთქვათ. მართლა მომივიდა ასეთი ხმები, რომ აი ბატონ კახასთან ერთად ცალღას ვიყავით და იქ მან ისეთი იცეკვა, რომ ესე იგი ყველა ძალიან გაგვაოცა და რამდენად მართლა. არ გაოცება ახლა ეს კვარტიშოს კარცეკვას მანდაბაც არა. ბაბო ჩემი ისეთ რუსულს ლაპარაკობდა, რომ გადარია კაციო. კარგით, ანუ არც მილიონი არც ცეკვა? ა მილიონი გამორიცხულია. ცეკვა ბატონო კახა? ხა არა მგონია ჩემს მაგრამ სასაცილო იყოს თუ და თუნდაც კი ბატონო რა. Ha ha ha!